Adriese bua sakmeze zugdidis sakhalako sasamartloshi sxdoma 20 februars gaimarteba 3 saatse. Rogorc irkveva sakmes akhali mosamartle ganixilavs, anu protsesi khelakhla daiqeba. Rezonansuri sakmis bravdebulis advokati formulasan ambobs rom jer ese buas ar shekhvedria. Jerjerobit utsnobia asebe daiqeba tu ara gamodzieba danashavlis daparvis mukhlit. Saubari ak imojakhze, imojakhis tsevrebze romota sakhlshits aiqvanes bravdebuli. Isin gamokitkhvaze arian gadaqvaneli. Saintereso kidev randomime detali mat shoris magalitat is rom terorizmsa da mzevlebis aqvanashi bravdebuli esebua 2 tslis tavze sakutari sakhlidan 2 kilometrshi daapatimres. Amasan savaraudot gomolaurits uqebas ara mouqia 9 milioni anu tanha romelis esebuam bankze tavdaskmes shemdeg motkhonis shesabamisat tsaigo qol shemtkhovashi amis shesakheb araperi tseria shinana sakmeda saministros gantskhadebashi Georgi Kvizhinadze shemoguertsdeba akhla am sakmes bolo detalebit Georgi gismet. Teona tavdapirvelad davitsqot uakhlesi informatsiit mas shemdeg rats samartal damtsvoleba Badri Esebua aiqvanes pirveli komentari gaaketa Esebuas mamam rogorts Tariel Esebua atskhadebs mas shemdeg rats misma shvilma aiqvana mzeulebi sakartvelos bankshi moitkhova didi odenobi tanha am tanhis miqebis shemdeg ki miimala mastan komunikatsia agar khonia da pirvelad soret satelevizio kadrebshi ixila tu rogor gamoqavda samartal damtsvoleb Badri Esebua policiis ganqopilebidan ra cheheba saxs sadas Badri Esebuas aqvana moxda rogorts Tariel Esebua atskhadebs Badri Esebuas mama aghnishnuli saxli ekutnis mat natesavebs isin tumtsa khshiri kontakti am natesavebtan ar khondat da matvis saertot tsarmoudgeneli aghmochda is rom Badri Esebuas soret omiane jikia saxshi daakaves დაგავებულია თქვენ ძალიან კარგად ისეთ. სად დააგავეს ისეთ ისეთ. მის მეტი მე არაფერი არ ვიცი. ბატონო ტელევიზიით რას გავიგე? თქვენს გეცოდინება და ომიანე ჩიქიას თუ იცნობ. კი. ნათესავია თქვენი? მე უღრეს ბიზი არის. და თუ კონდა კონტაქტი? არა, ჩემ ცხოვრებაში ერთხელ ვიყავი ერთხელ ხუთი წლის უკან სტატირაში. მე არ დადროს არ ყოფილი ერთი საქმე. ანუ თქვენს ოჯახს მასთან კონტაქტი? არა, გას, არა. ბატონო თქვენ შეთან კონტაქტი? თუ სახის კონტაქტი არა? არა, თუ დამიჯერებ, არა. ჯერ არა. მაგიტო გეკითხებით ბატონო ტარიელ, თქვენთან არა. რას მოხდა ეს ამბავი მის მე ჩვენ ჩემს ოჯახს ჩემი შვილი არ უნახია. კონტაქტი არ ქონია. 2 წლიანი ძებნის შემდეგ ბადრი ესებუა დღეს ზუგდიდის მუნიციპალიტეტში დააკავეს. Როგორც ჩვენ გავარკვიეთ, ის მისი ნათესავის სახლში იმყოფებოდა. აღნიშნული პიროვნება კი არის ომიანე ჯიქია. სწორედ ახლა ომიანე ჯიქია და მისი ოჯახის წევრები, კიდევ ორი ოჯახის წევრი არიან სამართალდამცველებთან განყოფილებაში და გამომძიებლების კითხვებს სცემენ პასუხს. ჩვენ ვესაუბრეთ ბადრი ესებუას ადვოკატს, რომელმაც განაცხადა, რომ არ არის გამორიცხული შესაძლოა ბადრი ესებუა ბუა დღეს მივიდა ამ ადამიანებთან საცხოვრებელ სახლში, თუმცა ახლა ეს დეტალები საგამოძიებო უწყებამ უნდა გაარკვიოს და საინტერესოა წარუდგენენ თუ არა ბრალდებას ომიანე ჯიქიას და მის ოჯახის წევრებს. რაც შეეხება პროცედურებს, ბადრი ესებუა ახლა ქუთაისის საპატიმრო დაწესებულებაშია მოთავსებული. როგორც ჩვენ ადვოკატმა განგვიცხადა, სასამართლო პროცესი 20 თებერვალს 15 საათზე გაიმართება, თუმცა ახლა საქმის განხილვა თავიდან დაიწყება, რადგანაც Badri Esebuas არის დაკავებული და მეორეს მხრივ მოსამართლე, რომელიც თავდაპირველად ამ საქმეს განიხილავდა, აღნიშნული მოსამართლე გავიდა პენსიაში, შესაბამისად საქმეზე დაინიშნა სხვა მოსამართლე. Სხვა დეტალებთან დაკავშირებით ადვოკატი ჯერჯერობით არსაუბრობს. Მან გვითხრა, რომ ბადრი ესებუასთან შეხვედრა არ ქონია, ის სულ ცოტა ხანში წავა ქუთაისში და შეხვდება დაკავებულ ბადრი ესებუას. ასევე მედიის წარმომადგენლები ესაუბრენ იმ ადამიანების მეზობლებს, რომლის სახშიც იმალებოდა ბადრი ესებუა და მეზობლები აცხადებენ, რომ რაიმე საეჭო არ შეუნიშნავთ მათ ბოლო დღების განმავლობაში და მათაც სამართალდამცველებისგან შეიტყვეს, რომ ბადრი ესებუა ომიანე ჯიქია საცხოვრებელ სახლში იმალებოდა. Sakmis განხილვა ეხა თავიდან დაიწყება, ხო? ისე
Sața i-o nahevari milioane americului dolari, Badrie Sebuam, Romel Mats, Romelic Bankši Sheitra, Dam Zeulebi, i-o nadasore, Dam Zeulebi, Zgatavi Suplebi, Shemdeka, Dauha, Da Sahem, Cipomas, Didio Denobit, Tanha i-o sahlagamudze, Bamunda, Daad Ginos, Badrie Sebuam, Orieta Socitlis, Octair, Toktomber Sheitra, Zugdi, Cisakartul, Bankši, Dai, i-o nam Zeulebi, Oriclis Ganmaluba, Shisima, Lebuda, Dres, Mohtam, Misidagaweba.